მსოფლიოს მასშტაბით ყოველწლიურად ცოფისგან ათასობით ადამიანი კვდება. ამ შემთხვევების უმრავლესობა ისეთ ქვეყნებშია, სადაც სამედიცინო მომსახურებასა და ვეტერინარულ დახმარებაზე მოსახლეობას შეზღუდული წვდომა აქვს, ან კიდევ დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებენ. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ინფორმაციით, თბილისში 2019 წელს ვირუსის 6, ხოლო მიმდინარე წლის ამ დრომდე 1 შემთხვევა დაფიქსირდა. ყველა შემთხვევაში ცოფი, ეგრეთ წოდებული პატრონიან ძაღლებს გამოუვლინდა. ცხოველთა დაცვის ფედერაციის თავმჯდომარე თემურ ლაჭყეპიანი ცოფსა და მის საშიშროებებზე საუბრობს. მისი თქმით, მსგავსი ფაქტები შემცირებულია და ის ცხოველებზე მზრუნველ მეპატრონეებს მათივე საყვარელი ცხოველების დროული ვაქცინაციისკენ მოუწოდებს. ცოფით ადამიანების დაინფიცირების ფაქტებს არის შემცირებული გამომდინარე იქედან, რომ ასე ვთქვათ, წლის განმავლობაში თუ გასულ წლებში ხდებოდა 5 ლეტალობის შემთხვევა, ეხლა დაახლოებით 1 ლეტალობა გვაქვს ადამიანებში ცოფის შემთხვევებისა. როცა ხდება ასე ვთქვათ ცოფის დაფიქსირება, მუნიციპალიტეტის ქვემდებარე შესაბამის სამსახური ვალდებულია მოახდინოს ამ ცხოველზე მისი დაკვირვება და არავითარ შემთხვევაში ამ ცხოველის ევთანაზია, იმიტომ რომ მოხდეს რეალური მიზეზის დადგენა, იყო თუ არა ეს საეჭვო, როდესაც არის სოფსე, შემდგომ როცა პათანატომიურ კვლევაზე იგზავნება, მოხდება ცხოველის ლეტალობის სიკვდილიანობის ფაქტი 10-დან 14-15 დღის განმავლობაში. ქუთაისის აიპ სპეციალური სერვისების ცხოველთა თავშესაფრიდან მოწოდებული ინფორმაციით, ისინი ქუჩის მიუსაფარი ძაღლების ვაქცინაციის პროცესს სისტემატურად უზრუნველყოფენ, მათ შორის ცრიან ცოფსეც. სპეციალური სერვისების ცხოველთა მიუსაფარი თავშესაფარში ყოველდღიურ რეჟიმში შემოდის ჩვენთან მიუსაფარი ცხოველები. შემოსვლისთანავე მათ ჩვენი ვეტექიმების მიერ უტარდებათ და მიეწოდებათ სამედიცინო სერვისი. ხდება მათზე დაკვირვება, შემდგომ ამ პროცესების პარალელურად ხდება მათი კასტრაცია და სტერილიზაცია. კასტრაციის და სტერილიზაციის შემდგომ ჩვენი ვეტექიმების მიერ მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე ხდება მათი სანომრე, ეგრეთ წოდებული სანომრე ნიშნით დადანხვა და ამ პროცედურების გავლის შემდეგ ხდება შემდგომ მათი ცოფის ვაქცინაზე დამუშავება. თავშესაფრის მთავარი ექიმი კობა იოსელიანი მრავალი წელია ვეტერინარია და ცხოველების ჯანმრთელობაზე ყოველდღიურად ზრუნავს. 4 წელია, რაც ქუთაისის მუნიციპალიტეტში აღნიშნული თავშესაფარი ფუნქციონირებს. ამ დროის მანძილზე კი 7500-მდე მიუსაფარი ცხოველის ვაქცინაციაა განხორციელებული. რაც მთავარია, ამ წლების მანძილზე ქალაქში ცოფის არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. რამოდენიმე წელიწადია, რაც დავიწყეთ, ფაქტიურად 4 წელიწადია ჩვენ ფუნქციონირება და ამ 4 წლის მანძილზე სახაცა 7500-მდე ძაღლი ყავს აცილი და დამუშავებული და დაბრუნებული ბუნებრივ არეალში ცოფზე, რა თქმა უნდა. ამ წლების განმავლობაში ფაქტიურად ქუთაისში ცოფი არ დაფიქსირებულა და ეს ძალიან დიდი საქმე არის ქალაქისთვის, მოსახლეობისთვის, რომ ამ ქუჩის მაწანწალა ძაღლებში იმუნიტეტი უკვე გამყარებულია. ცოფის ძირითადი გამრცელებელი არის ქუჩის მაწანწალა ძაღლები და გარეული ცხოველები, რომლებიც პირველ რიგში ავრცელებენ ყველაზე სწრაფად ამ დაავადებას ცოფს. აცილების ჩატარება ხდება 2 თვიდან ინფექციურ დაავადებებზე, როგორც კი მორჩებით ინფექციურ დაავადებების საცრას, ვიც გავაკეთებთ შემდეგ ცოფის საცრას და 1 წლის მანძილზე არის დაზღვეული ამ დაავადებებისაგან. ცოფი ნეიროვირუსული დაავადებაა, რომელიც არ ინკურნება და მისით დაინფიცირება ფატალურად სრულდება. ექიმი ქეთი ჯუღელი ამბობს, რომ ცხოველების დროული ვაქცინაცია ერთ-ერთი სწორი გზაა იმისთვის, რათა ვირუსული ცოფის საშიშროება გაქრეს. შინაური თუ გარეული ცხოველის დაკაწვის, დადორბლისა და დაკბინის შემთხვევებში აცრები უტარდება ადამიანებსაც. ცოფთან დაკავშირებით რა შეიძლება ითქვას? ეს გახლავთ ნეიროვირუსული ინფექცია, რომელიც არის გადამდები ადამიანიდან ადამიანზე, დაინფიცირებული ცხოველიდან ადამიანზე, გადადის ნერწყვის კბენის შემთხვევაში, დაზიანებული კანიდან, ლორწოვანი გარსებიდან და რატომ არის საშიში? იმიტომ რომ 100% შემთხვევაში ცოფით დაინფიცირება მთავრდება ლეტალური გამოსავლით, ანუ ეს არის სასიკვდილო ვირუსი. სამწუხაროდ ცოფი არ
არის დაავადება, რომელიც არ იკურნება. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პრევენციული ღონისძიებები. Პრევენციული ღონისძიებები პირველ რიგში მოიცავს, რა თქმა უნდა, ცხოველთა ვაქცინაციას, ასევე ცხოველთა თავშესაფრებში, მაწანწალა ცხოველების, ასე ვთქვათ, თავშესაფრებში მობილიზებას და მოსახლეობის განათლების ამაღლებას, აი ვთქვათ, დაინფიცირებ დაკბენის შემთხვევაში, როგორ მოიქცეს. Ადამიანის სოფლის დაინფიცირების მაქსიმალური რიცხვი 1996 წელს დაფიქსირდა, რაც დაავადების 21 ფაქტს მოიცავდა. 2015 წელს პირველად იქნა მიღწეული ადამიანის სოფლის დაავადების ნულოვანი მაჩვენებელი, რომელიც 2016-2017 წლებშიც შენარჩუნდა. 2018 წელს ვირუსის ორი შემთხვევა გამოვლინდა.